დაამოსავაში 16 საათი 10 წუთი შესრულდა და მიმას ალმები პორტ ნოკლიოსის მსმენელს მე ვფიქრობ რომ პარაჩოულებრივად გრძნობთ თავს თითოეული თქვენგანი და მე მთელი დღის განმავლობაში ვაანონსებდი რომ ჩემი დღევანდელი გადაცემის თემარი გახლავთ არც მეტი არც ნაკლები მსახიობი მომღერალი რადიო წამყვანი შოუმენი ძალიან ბევრი რეგალიები აქვს ამ ადამიანს და უფრო სწორად ამ თემასთან დაკავშირებით გადაცემის მსვლელობისას ბუნებრივია ვისაუბრეთ ლაშა არამიშვილი რომელსაც მე მივესალმები და როგორია განწყობა ლაშა პირველ რიგში კითხო მიუხედავად იმისა რომ დილის ეთერიდან მოგხსენი ახლა განწყობა ფანტასტიკურია მითუმეტეს იმისას რომ თუ გავითვალისწინებთ მთელი ჰოლდინგი გვისმენს და ჩემი და შენი ურთიერთობა ესეთი მეგობრული და ახლო ურთიერთობა გახილვის საგანი შენს გადაცემაში არის და მე ბედნიერი ვარ რომ ვარ შენი გადაცემის სტუმარი აგერ უკვე 10 წელიწადია მე მუქრები მე მგონი ამ გადაცემის საკურველია და 10 წლის იუსაიუბილეო საიუბილეო არის დავამთხრე კარგია რომ შენთან ერთად ვარ რა ძალიან კარგი ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე მოგვიწევს ლაშა საუბარი რომელსაც ალბათ ბევრგან შეიძლება ნაკლებად გისაუბრია მაგრამ ზუსტად ვიცი რომ გულახდილი იქნები დღევანდელ დღეს ჩემს გადაცემაში და ყველაფერი მინდა დავიწყოთ ბავშვობით რომელზე ძალიან ისე ცოტა საუბრობ ხოლმე მე სხვათა შორის დღეს ძალიან ბევრი ინტერვიუ წავიკითხე შენი ბევრი რაღაც ნამდვილად არ ვიცოდი ისეთი რაც საზოგადოებისთვის ფართოდ იყო ცნობილი მაგრამ აი 6 წლის ასაკიდან გახარ სცენაზე ეს თემა რომელიც ალბათ ყველაზე მეტად კარგად გამახსოვრდება დედასთან ერთად შეასრულე სიმღერა და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე საკმაოდ საინტერესო პირველი ნაბიჯები შენი სიმღერასთან და შენ შენ მთელი ვიკიპედია მოგიღია აბსოლუტურად ყველაფერი ამოვიღე და მოდი რომ მოგვიღე ხო თემასთან დაკავშირებით ჩვენ ვიყავით როგორ არ მეყავს ჩვენი მეზობელი ქვეყნის სახელს არ ვიცით ნუ კი ბატონო თქვა კი ბატონო ჩვენს ჩვენ მეზობელ ქვეყანაში ვიყავით იქ ვსწავლობდი მუსიკალურში და მე და დედამ შევასრულეთ პირველად მაშინ სულიკო მე გიტარაზე უკრავდი ვერ უწუდებოდი გიტარას და აი საკმაოდ ისეთი უხერხულ მდგომარეობაში ვიყავ რომ აიც უკრავდი აი კბილები ემჩნეოდა გიტარას რომ აი რობერ უწუდებოდი კბილებით ვიკავებდი თავს რომ გიტარაზე დამეკრა სულიკო შევასრულეთ მე და დედამ ეს ყო არხანგელსკში თუ არიოლში ზუსტად არ მახსოვს მაგრამ მუსიკალურ სკოლაში სადაც აი ესეთი წლის გამოსაშვები საღამო იყო და ნუ ფაქტიურად ქართული სიმღერა იყო იქ სტატიაც ქონდათ მაშინ გაზეთში დაწერილი იყო რომ გრუზინსკი მალჩიკ გრუზინ მალჩიკ ხო ქართველი ბიჭი დედასთან ერთად ასრულებს სულიკოს ნუ სულიკო საქვეყნოდ ცნობილი სინგლი იყო და ხო და აი საკმაოდ ისეთი გამოხმაურება ქონდა სხვადასხვა იქვე იყო მე ესეთი გაზეთი იყო მაიაკ და ეს სტატია რამოდენიმე გაზეთში წაიღეს დედა საკ შენახული სახში თუ არ ვწდები ანუ მშობლებიდან გამომდინარე როგორც მე ვკითხულობდი იყო ის ბიძგი იმისა რომ შენ აი ამ კუთხით წასულიყავი და შენი კარიერა გაგეკეთებინა ხო დედა ჩემი კარგად მღერის მამა ჩემზე რა მოგახსენოთ რაჭიღება ბაბუა ჩემს მაგრამ გვერდში დგომა მხარდაჭერა იყო რა თქმა უნდა უზარმაზარი უზარმაზარი მხარდაჭერა იყო იმიტომ რომ მამა მუშაობდა ჩვენს მეზობელ ქვეყანაში და იქ ვიყავით ზუსტად მამას გამო, იმიტომ რომ რამოდენიმე ბრიგადა ყავდა და რაღაცა ხეთყეზე თუ რაღაცაზე მუშაობდა, როგორც ხდებოდა ხოლმე კომუნისტების დროს და ბაბუები ძალიან მაგრამ მღეროდნენ. ერთი ანსამბლშიც იყო, ტრიო იყო, იქ ვანში რაღაცა ტრიო იყო და ბაბუა იქ მღეროდა, მეორე ხმა ზურვირი რავა ურვა, აი ისე. ხო, არა, იმერული ოღონდ გურული რაღაცები კილოკავები ქონდა მაინც. ისეთი კარგი მოძახილი იყო, რომ ქონდა რომ მეტი რა შეიძლება. და მე ორე ბაბუა ბებიას სიმღერა იმდენად არ გამიგია დედაჩემი მამაჩემის დედის მაგრამ დედაჩემის დედის და მამის სიმღერა ერთად როცა მღეროდნენ აი სანახაობა იყო თხილებში როცა ხიკავდნენ თხილს აი და რო ბოჭავდნენ იყო და ერთად ხო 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 და ეს იყო ძალიან მაგარი სანახაობა იყო ფანტასტიკური როცა ისვენებდნენ და მეუღლეები ცოლკმარი ბებიაჩემი და ბაბუაჩემი ერთად რომ მღეროდნენ ეს იყო ძალიან ინტერესოა სხვათაშორის სანამ აი კარიერაზე ვისაუბრებდით ერთ-ერთი ინტერვიუში ასევე ამოვიკითხე რომ ბავშვობაში იყავი ბულინგის მსხვერპლი იმიტომ რომ მე არ ვიყავი ქუჩის ბიჭი მე არ შემეძლო გარეთ ქუჩაში მდგარიყავი მაგრამ ვიყავი ხელოვანი ადამიანი რომელიც მრავალი წლის განმავლობაში როდესაც ცხოვრობდი იქ რუსეთში ბულინგის მსხვერპლი იყავი გიგა სად მონახე ეს ინფორმაცია ნუ ესე იყო ესე
ხო, იცი რა, ეს რუსეთში იყო და მე საქართველოსშიც გაგრძელდა იმ დროში. შავი პერიოდი იყო 90-იანები წლები. იყო რუსეთში ეს ამბავი, რომ აი რაც არ უნდა კარგად მესწავლა, მაინც ვიყავი ღრუზინ და მეძახდნენ ალიოშას. ხო და რატომ ეძახდნენ ამ ალიოშას? ეთქვა ლაშა ალიოშასთან ასოცირდებოდა. სანამ მამაჩემი არ მივიდა დირექტორთან და ზუსტად 15 წუთის განმავლობაში საუბარი არ ქონდა მასთან და მე დირექტორი შემოვიდა კაბინეტში და უთქვა რომ ნუ ეს რაღაცა ისეთი როგორ თქვა ასეთი ბულინგი, სახლა ბულინგი თორე მაშინ იყო რომ ღრუზინ მარტო ვიყავი. ერთ ქართველი ყო თელს ყო იმ ხელოს სკოლაში ქართველი არიყო, არა მაშინ არიყო მართლა. და ნუ მე მალევე წამოვედი თიქედან. ასევე გაგრძელდა ჩვენს ქვეყანაში რო ჩამოვედით, იმიტომ რომ მაშინ იდგეს სცენაზე მღეროდე და წამოძმაო ბირჟაზე და დეკი ჩვენთან ერთად. და რატო არ გეხარ ბირჟაზე და აბა იყო ესეც შემთხვევები. ძალიან ბევრჯერ იყო შემთხვევები კონცერტის მერე გამოსულ არიქიდან და ნუ სადღაც ერთი 10 წლის 11 წლის ასაკში სერიოზული ჭუბები მქონია კაცო. მე ჩემ ძალიან კარგი მეგობარი რომელიც საქართველოსში არ იმყოფება ახლა ჩემს გამო არჩევდა იქ საქმეებს და იყო მაშინ შავი და ძმაო კაი ბიჭი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა ის ხალხი, ვისთანაც ესეთი კონფლიქტური სიტუაცია ჰქონდა ხოლმე, საოცარი მეგობრები და არაჩეულებრივ ჩემ რუსთავს მოვიკითხა, იმიტომ რომ ფანტასტიკური ხალხი, არაჩეულებრივ კოლორიტი ხალხი, სხვადასხვა სტუდენტობის სადღაც ერთ 60% რუსთავიდან მოდის. მე მინდა გითხრა კონსერვატორია, თეატრალური ინსტიტუტი, უნივერსიტეტი, დავით აღმაშენებლის უნივერსიტეტი და ვისაუბრებ აუცილებლად. კი ბატონო. და ეხა ისინი ჩემი მეგობრები არიან, ძალიან კარგი და თბილი ურთიერთობა მაქვს მათთან. ასე რომ ის ბულინგი ბავშვობაში ჩაბარდა, რაღაცა კი დაილეკა. მეგობრობა დარჩა. რა თქმა უნდა, დარჩა მეგობრობა კი ბატონო. კაგი, მე 2000 სიტყვით ვისაუბრებ შენთან მიმართებაში 1999 წლიდან. ლაშა თბილისის მუსიკისა და დრამის სახელმწიფო თეატრის მსახიობია. ჩვენში იმ იშვიათ მსახიობთა რიცხვი არის, ვისაც მუსიკალური კომედიის ჟანრში სრული პროფესიული განათლება აქვს მიღებული, დამთავრებული აქვს თეატრალური ინსტიტუტის მუსიკალური თეატრის სამსახიობო ფაკულტეტი და თბილისის კონსერვატორიის ვოკალური ფაკულტეტის მაგისტრატურა. მუსიკისა და დრამის თეატრში არაერთხელ სახასიათო როლი აქვს განსახიერებული და ასევე ძალიან ბევრი განათლება აქვს ზოგადად მუსიკალური თვალსაზრისით. ლაშას მიღებული და მარტო განათლებას არ შევეღები ახლა ამ ეტაპზე, ძალიან ბევრი საერთაშორისო ჯილდო, მუსიკალური ჯილდო მთელი ამ ხნის განმავლობაში გამარჯვებული ლაურეატი ფინალში გასული, მოკლედ ძალიან დიდი რეგალიები გაქვს. კი და როდესაც კითხულობდი მართლა არ ვიცოდი თუ აი ამ მცირე ხო და ეხა პატევისემით უფრო მეტი თუ როგორი თქვა კიდე, ანუ ბევრი რამე გამიკეთებია. ჩვენ ისედაც კარგი მეგობრები ვართ და აბსოლუტურად გეთანხმები. უნიჭიერესი ადამიანი ყავს საქართველოს და მუსიკისა და დრამის თეატრს შენი სახით. ახალ თეატრს, ახლა უკვე ახალ თეატრს. ახალ თეატრს და მე მინდა უბრალოდ რომ ისაუბრო იმ საერთაშორისო კონკურსებზე, სადაც ჩვენ იღებდი მონაწილეობას მრავალი წლის განმავლობაში. ეს უფრო მეტად გზრდიდა როგორც პროფესიონალს, რას გაძლევდა ტიტულებს მხოლოდ თუ შენ თვითონაც თავიდან ბოლომდე იხვეწებოდი და გმოქსიამოვნებდა. კი ბატონო. უყურე ყველაზე მთავარი, ეს ყველაფერი დაიწყო რუსთავში 92 წლიდან. 92 წლიდან, როდესაც იყო ესეთი ფესტივალი სკოლებს შორის ეარი. და ეს ტრამპლინი ფაქტიურად შეიძლება ითქვას. ამის შემდეგ უკვე იყო საერთაშორისო ფესტივალი 90 საერთაშორისო ფესტივალი იყო, სადღაც 29 წლის 2019 წელს. 2009 წელს. მაგრამ მანამდე სხვათაშორის მოდი პატარა სკანდალის გავაკეთოთ, ხო? მანამდე ჩემი ხმა დაიწუნეს ერთ-ერთ კომპანიაში. რა საინტერესო. მითხრეს, რომ ჩემი ხმა არ გამოდგებაო. არ გამოდგებაო. ეს კომპანია იყო ფორტუნა. 98 წელს. ეხლა ძაც ძი რაღაცა თქვი, მაგრამ ხო გვინდა მეტი მაყურებელი? არა, მე ხო გვინდა თავიდან მეც დამიწუნეს. არა, მე გიტყვი, არა. იმიტომ კი არ მოვედი. არა, წამყვანად არ მოვედი. აქ ჩაწერეს ჩემი რეკლამა. და მითხრეს რომ მოვედი მეორე, ესე იგი კლიპის ჩასაწერა და აუდიო კლიპის ჩასაწერა, მითხრეს რომ მენეჯერსო თქვენი ხმაო არ მოეწონავ და თქვენი ხმაო ეთერისთვისო
საერთოდ არ ვარ გამომიტხრეს. ხო 18 წლის ბიჭს რო ეტყვი რო შენი ხმა არ ვარგა, წარმოგიდგენთ ხა აქედან, აი ზუსტად აი ფოეში იყო ეს ეს ამბავი. აქედან აი თაკომელიკიშვილი მიყურებს, ხო ვისი დამსახურებაც არის რომ მე აქ კომპანიაში ვმუშაო და ჩემი გიორგი მშვენიერაძის. აქედან თეატრალ ინსტიტუტამდე ტირილი, თქო მართლა. 18 წლის ბიჭი ხარ, რო არ ვარგი ხარ. აჰა. ამის მე 2012 წელს აქ დაიწყე მუშაობა. 2012 წელს. აი რო ბრუნდებოდი, რომ მოდიოდი, აი ის პიროვნება აქ მუშაობდა. აა მუშაობდა? მაშინ უკვე რომ მოუბრუნდი და რომ წამყვანად რომ დაიწყე მუშაობა, ის პიროვნება აქ მუშაობდა. ეხლა იმ პიროვნების სახელს და გვარს არ ვიტყვი, იმიტომ რომ არ არის ლამაზი, არ იქნება კარგი. მესმის, მაგრამ პირველი გულისტკენა მაინც ყოველთვის გამახსოვრდება, იმიტომ რომ ეხლა ის თქვი პირდაპირ ეს ეს ერთი. მაგრამ ეხლა გეცინება. კი, მაგრამ ეცინება, იმიტომ რომ მე ის პიროვნება შემოდიოდა ჩემთან სტუდიაში და მეუბნებოდა, აუ ბიჭო, ბევრია. ამ შენს მე ვეღარავინ ვეღარ დაждდება ეთერშიო, მეუბნებოდა და დიდი დოზით. კი, დიდი დოზით ხარო. ხო, რაც შეეხება ფესტივალებს, ესე იგი ფესტივალები 2009 წელს იყო, აი ესე დიდი ბუმი, ეს იყო პეკინში Asian New Singer Festival, იქ გავხდი პრიზიო, არა, ფინალისტი და რატო ვერ გადავედი ფინალიდან იქეთ, იმიტომ რომ უნდა გამოსულიყავით მე ყაზახეთის წარმომადგენელი, აზერბაიჯანის წარმომადგენელი და ყირგიზეთის წარმომადგენელი პოდიუმზე, როცა წარდგენა იყო ქალაქების, იმსა ქვეყნების წარდგენა რო იყო, უნდა გამოსულიყავით რასვიტალი явлени груши და 2008 წელი ახალი მომხდარი და მე გავაჩერე ყველაფერი მე ვთქარი არაფერს ეს არ გამოვა მე ვთქარი რატო იმიტომ რომ არ გამოვა მე ვთქარი 2008 წელს მე ვარ დამოუკიდებელი ქვეყნის მოქალაქე ხო და ეხა თქვენ უცებთ ჩემ ოკუპირებულ ქვეყანას მე უბნები იმღერეო ი ბატონო არა იმღერეა რა უნდა გამოვსულიყავი ფიქრობ ხო პოსტსაბჭოთა ქვეყნის წარმომადგენელი და მაშინ იყო რომ ყაზახეთის წარმომადგენელმა ყაზახეთის კულტურის განყოფილების უფროს ანუ კულტურის ცენტრი იყო რაღაცა იმის წარმომადგენელი იყო მან დაიწყო ყვირილი რომ მაგას რა მნიშვნელობა აჰა შეხლა შემოხლაც იყო ჩემს და მას შორის უფროსი კაცი იყო ხელი არ დამირტყია მაგრამ ვუთხარი რომ ძალიან ძალიან ცუდი რაღაცა თქვით პატივცემულო და ასაკვცემ პატივს თორე მე სხვანაირად მოგექცეოდი თქო და ой ты сейчас начал этот грузин და ვუთხარი этот грузин მე ვუთხარი ესეთ რაღაც არ ხდება ჩვენთან და სხვადასხვა მაშინდელმა პროდიუსერმა ვინც წამიყვანა ეს ხო მამუკა სააკაშვილი ხასანა მან ძალიან დიდი მხარდაჭერა მომცა ამ თემასთან დაკავშირებით მე ვთქვი რომ აბარა პოპულარული პროდიუსერი იყო და თქვენ წარმო კი ბატონო თქვენ წარმოიდგინეთ ხა 2009 წელია მე უმღერი ვარ ჰერიო ბიჭებო და უცებ გამოდივარ კაჭუშაზე. ნუ ნახევარი საათის განმავლობაში ფიქრობდნენ რა მუსიკა უნდა ყოფილიყო, ეთერში გადიოდა ეს უზარმაზარ ტელევიზიაში იყო ეს ყველაფერი, ეს ფესტივალი და მე გადაწყდა რომ სიჩუმეში უნდა გამოსულიყავით ეს 4 ქვეყნის წარმომადგენელი. ამან განაპირობა ის რომ ფესტივალიდან წამოვედი ფინალისტის დიპლომით, სტატუსით. სტატუსით, კი ბატონო. ამის შემდეგ იყო ზუსტად 2 თვეში, 3 თვეში ეს არის ნუ იურმალას მერე ფაქტურად პირველია. ეს არის სლავიანსკი ვიტებსკ 2019, ისა 29 თუ 19. 9 არა კაცო. ვიტებსკ ვიტებსკ 2010. მე წლებში ჯამთელად ვერა ვარ. და იქიდან წამოვიღე პირველი ადგილი, მე მახსოვს ძალიან მაგარი ემოცია, როდესაც გამოაცხადეს სხვადასხვა სოციალურ ქსელშიც, YouTube-შიც დევს ეს ამბავი, რომ გამოაცხადეს, რომ ლაშარამიშ ორი ქულით მომიგო გრან-პრი ჩეხმა დამირ კეჯომ, ორი ქულით. და ესეც რაღაცა გარკვეულწილად პოლიტიკის თემაა, რაღაც თქმა უნდა და ესე იგი ხო და იქიდან წამოვედი და ყველაზე მთა, ყველაზე მაგარი, რაც ნუ მაშინ $7000 მედო ჯიბეში და მოვიგენ და კაცო და კაცი მგონია თავი და ხო და ყველაზე მთავარი მომცეს ასევე ვლადიმირ მულიავინის პრემია, რომელიც რა ვიცი საქართველოსი არ არის. ხო და აქედან გამომდინარე მე იყო პირველი ადგილი ხალხური სიმღერის ფესტივალში თეატრებს შორის გოგიელოვანის სახელობის, იყო მიმღერე რამეს გამარჯვება, ეს იყო თუ არ ვთქვი 2009-2008 წლებში. და რა ვიცი, უზარმაზარი პროექტები, აი ეს ძირითადი, თუ ეხლა რო დავიწყო კიდე რაღაც რაღაცების ჩამოთვლა. იყო კიდევ ერთ-ერთი, სადაც ალაბორისონა და ლაიმა ვაიკულეს ეგიდით ტარდებოდა, სადაც ასევე ფინალში გავყვედი. კი ბატონო, ეს იყო 2012 წელი, ზუსტად ის წელია, როცა მე ამ ჰოლდინგში მოვედი, ჩემი თაკომელიკიშვილის და გიორგი მშვენიერაძის დამსახურებაა ეს და მადლობა მათ.
ეს იყო 2012 წელი, ალა ბარისოვნა, საფია მიხაილოვნა, როტარო. მე მახსოვს აი ეს ვაიკული. ლაიმა ვაიკული არ არისო, არა, როტარო და მე მახსოვს ეს ჩამწკრივებულები ვიყავით, ალა ბარისოვნა იჯდა. სოფია როტარო არისო მოსული და ესე რომ მივდიოდით, ჩემს წინ კენის წარმომადგენლები იყვნენ და რო გააცნეს ეს კენის წარმომადგენელი, ეს შემომხედა მე რომ მივედი და ალა ბარისოვნა ეს კონკურსანტის გრუიზი უთხეს და ამხედა ესე და ხაროში მაიჩი და ეგრევე დავიკარი მე ვთქარ და აღმოდა და ჩქარა იმის მერე ყველა იქ გადიოდა სადაც ალა პუგაჩოვა იჯდა და მე ვერიდებოდი იქაურო არ მინდა შეგენა სწორედ ამიდა მე მე ხო, იქედანაც ფინალისტის სტატუსი წამოვიღე და ბანკეტზე მითხრა ერთ-ერთმა ორგანიზატორმა, რომ извини, Лаша, но они приняли политическое решение. ასე პოლიტიკური გადაწყვეტილებაო. და არ ვიცი ხა, ჩემთვის ყველაზე მთავარი ის იყო, რომ მე მღეროდი ქართულად, ქართულად, რა თქმა უნდა. პირველ ტურში ვიმღერე ქართული, ეს იყო ხელხვავი, ქვია ესე ჩვენთან ტრიალებს. და ეს არის დათომა ლაზონიას არაჩვეულებრივი წერეთლის ტექსტზე ფანტასტიკური ნაწარმოებს ვიტყოდი ესე, იმიტომ რომ იქ ამოსუნთქვის საშუალება არის, სუფთა საკონკურსო აუდიო ტრეკია და ეს ტრეკი ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზუსტად 30 წამის განმავლობაში ტაში არ წდებოდა. მე მახსოვს და დადგმაც ვერ მოახერხეს, ვერ დადგეს. ბოლოში გამოვიდა 4 გრუზინი ესე ბოხოხებით და იმითი რა ხო და просто გამოვიდნენ, უბრალოდ გამოვიდნენ და ესე თითიაციეს მაღლა, რომ აი, ქართველები ესეთები ვართ. რაც კარგები ვართ, ქართველები ვართ. ნამდვილად ეგჟესტი. სასრული ფაქტიურად ასეთი. ნამდვილად ეგჟესტი. ლაშა, პირველი წარმატება, რა იყო შესწორებაში, ხო, ამდენი ფესტივალი, ამდენი გამარჯვება, ამდენი ფინალში გასვლა, მაინც პირველ შენს წარმატებას რომელს უფრო მეტად. ეს ყო 2008 წელი, როდესაც ფართო საზოგადოებამ მე გამიცნო როგორც ლაშა რამიშვილი. Ну, მანამდე იყო თეატრი, მანამდე თეატრის მაყურებელი ვინც იყო სადღაც ესე 2006-2007 წელი, როდესაც დაიდგა დოიმდადგა ლა კამბიალე დი მატრიმონიო, ესეთი არაჩვეულებრივი მიუზიკლი იყო როსინის საქორწილო ვექსილი, რომელშიც ტობიას მილს თამაშობდი და ბერლინში ვიყავი გასტროლებზე, მახსოვს 10 სპექტაკლი ვითამაშეთ, ორკესტრი ნიკა მემანიშვილი და ასე შემდეგ და ფეხების რახარუხი რო დაიწყეს შეგვეშინდა რო რა რა რატო და თურმე ეს არის მოწონების სიმბოლო რაღაცა ნიშანი ხო და ნუ გადავედა პიროდით და აუ რა მაგარია და აუ რა მაგრები ვართ თურმე და ამასე და ამის შემდეგ აი ეს პირველი წარმატება რაც იყო ამის შემდეგ იყო 2008 წელი როდესაც ნუ უკვე და მას შემდეგ უკვე მაღაზიაშიც რო შევდივარ და რო იწება ეს ძალიან ის უხერხულად გრძნობ თავს მართლა პირველი კრიტიკოსი ვინ იყო? მამა და დედა. კრიტიკოსი ეს იოლინა თქვამია. კრიტიკოსი კი არ იყო, უფრო იყვნენ ალბათ წნეხში გამტარებლები იმის დარგში, რა ქვია, პროფესიის დარგში, პროფესიულ დარგში, იმიტომ რომ მათვის, რა ვიცი, არასოდეს არ უთქვია мама ჩემს და დედა ჩემს, რომ აუ კარგია, აუ კარგია, ოჩა აი კარგია, კარგი. ყოველთვის რაღაცას მოგიწევს. რაღაცა აი პატარა ხინჯს მაინც იმაშვებოდნენ. ფოტოშოპს გადამდებია ეგ და მეც გადამედო მართასთან მიმართებაში. რამდენი მართა ამბობს რაღაცას, რომ აი мама ნახე როგორ ვიმღერე. მამასაც ვისაუბრებთ, ბუნებრივია мамაშვილო ურთიერთობა ზე გვაქვს ჩვენ დრო და ლაშა სხვათაშორის ძალიან ყოველთვის ამბობენ და ეს ასეც არის, რომ მსახიობი ქართული პროფესია არის, მაგრამ როდესაც მუს კომედიას თეატრის მსახიობი ხარ, როცა ღერი, როცა თან თამაშობ, ის კიდევ ურთულესი არის, იმიტომ რომ აქ ვოკალური მონაცემები შემოდის და უფრო მეტი დატვირთვა ხდება. რო გაუმიჩნოთ რა, მე კი არ მიჩნა, უბრალოდ უფრო რთულია ვიდრე მსახიობობა, ყოველთ მარტო. ხო, ერთ ფაქტს მოყვები ხა, ძალიან არ მინდა რომ თავი ვიქო. ეხა მქონდა პრაღაში გადაღებები. პრაღაში გადაღებების წასვლის წინ დაინიშნა 5 სპექტაკლი. რო დაინიშნა პრაღის გადაღებები, ეს სპექტაკლები უკვე დანიშნული იყო. ხო და დოისთან მივედა მიშველი მე უთხარ. ეს ისეთი პროექტია, რომელიც წლის ბოლოს ყველასთვის იქნება ცნობილი. მართალია 3-4 კადრი მაქვს, მაგრამ იქ ისეთ ხალხთან ერთად ავართ, რომ მეც და რამოდენიმე ქართველი მსახიობი. რო დაინიშნა ეს გადაღებები, ნუ დადგა ამბავი, რომ დოისვეუნები ან მიშვებ, მე ვუთხარი, ან არა და ვკარგავ ფაქტურად ძალიან მაგარ შესაძლებლობას, რომ გავიდეთ საერთაშორისო ასპარეზზე. მან ჩემი შემსვლელი ვერ ამნახა. აჰა.
აქედან გამომდინარე პლუსები ჩავწერე. სხვა თამაშობდა და სხვა მოძრაობდა. სამი ადამიანი შეცვლა ერთი ადამიანის ამ თემასთან დაკავშირებით მან ძალიან ისეთი კრიტიკული სიტყვა თქვა, რომ მეორეჯერ ის რაღაცა არ გამეორდესო მითხრათო იმ. ამიტომაც ორი სპექტაკლი იყო თან, ორი გაყრაც და შეყრაც, ბოდიშ შეხდი ამ სიტყვისთვის. ხო და ორივე სპექტაკლში შემცვლელი აი ეს, იმიტომ რომ ტესტიტურულად მოტენორო ტიპი არავინ არ არის თეატრში. პლუს ამას თუნდა იმღეროს საუცილებლად, ხო? რომ მღერის, თან უნდა იმოძრაოს, თან უნდა იცეკოს, ეს ერთად ძალიან ძალიან რთულია. ერთი მთლიანი კომბინაცია, ნუ სრულად მე იმიტომ აღნიშნე, რომ ძალიან რთულია მუს კომედიის თეატრის მსახიობობა ზოგადად, იმიტომ რომ ახალი თეატრი. ყველაფერი ახალი თეატრის. მე ზოგადად ისევ ამბობ, მაგრამ ახალი თეატრის, რომელსაც მე კიდევ ერთხელ გილოცავ, სულ რამოდენიმე თვის წინ გაიხსნა და ძალიან დიდი მადლობა. გელოდები ჩვენთან. აუცილებლად. გაყრაზე. გაყრაზე, შეყრაზე. შეყრაზე გელოდები. ლაშა ხოგეს მისის ამბავი. სხვათაშორის აქ მხოლოდ თეატრზე არ არის საუბარი, ძალიან ბევრი ფილმოგრაფიის მონაწილე, ხალ ბევრ ფილმში გაქვს მონაწილეობა მიღებული როგორც ქართულში, ასევე საერთაშორისო მასშტაბით. მე მახსოვს ძალიან კარგად არაერთი ცნობილი მსახიობი ჩამოსულა აქ თბილისში, გადაღებები ხო ფანცები იყო ერთ-ერთი ჩვენი მეზობელი ქვეყნიდან. დიახ და არაერთი სტუმარი მოგიყვანია ასევე ჩვენთან სტუმრად გადაცემაში, ძალიან კარგად მახსოვს ის პერიოდი. მიუხედავად იმისა რომ კონდა ეპიზოდური როლი და მაინც ისეთ გიგანტებთან გიწევდა მუშაობა და შესაბამისად არა მარტო აქ საქართველოში, არამედ ისევ და ისევ მოდით გადავინაცვლოთ რუსეთშიც, უკრაინაში ძალიან ბევრი ფილმში გაქვს მონაწილეობა, სერიალებში. კი ბატონო. რომელიც საზოგადოების ალბათ ბევრმა ნაწილმა, დიდმა ნაწილმა შეიძლება არც იცის. სულ ახლახანს ერთ-ერთ არხზე ვნახე გადის სერიალი. გუშინ სხვა თემაა. ვასხარზიენი ნალიმ ალბათ ეს ნახე შენ, ხო? ესეთი გრუზინი ხო არ ვიყავი? მოტაკო. ასევე პარმენის როლი გაქვს. ო, პარმენ ბარის მეპატრონი. მეპატრონი. კი, ეს პაპა დენ ია ლუბლიუ ვაშუ მამა. კი. და ის შეიძლება ბიურმა არის ის რომ აი ესეთი ფართო მასშტაბით ახალ მსახიობისთვის მარტო ქართულ სერიალებში და ქართულ ფილმებში მონაწილეობის მიღება არ არის საკმარისი, ხო? მარტო ძალიან კარგია და დიდ მასშტაბებზე როდესაც გადიხარ უკვე მისასალმებელია, ბუნებრივია. მოდი აი პრობლემ მითხრა, როგორ ხდება დაკავშირება? მე ვიცი რომ ურთიერთობები გაქვს რასაკვირველია სხვადასხვა ქვეყნებთან, მაგრამ მაინც აი ქართული გრუზინის, მოდი ასე ვთქვა, როლი შემსრულებელი ძალიან კარგად გაბოგდის. იცი რა, ეს ალბათ იმის ამასინათ რუსთავიორში ვიყავი გადაღებაზე და აი ჩვენთან ერთად არის მსახიობი მომღერალი ლაშა რამიშვილი, რომელიც არის ფანტასტიკური თამადა, ესეთი ფრაზა იყო ნიკა ვთქვა ხოთაშორის ხაჩიძემ, მას უყვარს кейფი. ანუ ჭიქასთან ასოცირდებოდა, მე ვთქარი რატო ასოცირდები ჭიქასთან? არაო, ძალიან ბევრი სუფრა მაქვს ნანახი შენის ნათამადები და აქედან გამომდინარე გითხარი, რომ სუფთა ქართულ ამბავში. ხო, ეს ალბათ ამის ბრალია. ბაბუების ორივე ბაბუების, იმიტომ რომ ფანტასტიკური თამადები იყვნენ, არასოდეს ბევრს აღლაპარაკობდნენ და ყოველთვის მოკლე კონკრეტულად კორექტულები კორექტულადაც, ხო, იყვნენ ამ თემას და ალბათ ეს ჯიშმა სისხლმაკნა თავის ამბავი. ხო, ალბათ ამის ბრალია, ალბათ სისხლის, ჯიშის, ჯილაგის, იმიტომ რომ თანხმაურიანიც ხარ, იცი? თანხმაურიანი, ხო, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ალბათ მალე ძალიან კომფორტული არის ამ კუთხით, რომ გააქვს ეს რაღაც ისეთი ხმა, რომ რაღაცა არაჩვეულებრივი აურა მაქვს, ხო, გიგა? კი ბატონო, კი ბატონო, გვაქვს ეს რა. შოშმინო რა. ყველაზე მთავარი რა არის, ყველაზე მთავარი რა არის ამ თემასთან დაკავშირებით, არასოდეს არ უნდა დაიძახო, მომისმინეთ. როგორც გიტყვი, მომისმინეთ, დაღუპული ხარ. აქედან გამომდინარე, აი ისე უნდა მიმართო ადამიანს, რომ მან უნდა მოისმინოს, რასაც ამბობ, უნდა თქვა მოკლედ კონკრეტულად სათქმელი, უნდა იმღერო აუცილებლად ამ თემასთან დაკავშირებით, თუ მსჯელობ ცუფრასთან და აი ესე ხალხის აყოლიებასთან დაკავშირებით, უნდა იმღერო და შენი ამაში დავწერ საზოგადოებას. და კორპორატიულ საღამოებსაც ხარ all inclusive, მე ასე ვიტყოდი, იმიტომ როგორც თამადა, როგორც მომღერალი,
ყველაფერი შოუმენი წამყვანია, იყო ყველაფერი ერთად არის შენში და ეს არ არის ესეთი მარტივი, ხო? და თვითონ ვინც ამ კორპორატიულ საღამოებს ატარებს, მათთვის ერთო კომფორტი არის, აი ყველა ერთ ადამიანში როგორც დოიზე აღნიშნე, რომ სამი ადამიანი ჩერდება. ეხა გეტყვი მაგთებას სატაგაში გუშინ ღამე სპექტაკლი დამთავრდა და ერთ-ერთი კორპორატიული აგენტი, ესე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომელიც კორპორატიულ საღამოებს აკეთებს, მიკავშირდება და მეუბნება, რომ ზეგინდელ ამბავზე გეუნებიო, რომ უნდა დავჯდეთ, უნდა გავიაროთ ყველაფერი, მეოთხე გეხვეწები, აღარ გვინდა ისედაც სულათ თორ. არა, ზუსტად 10 წუთი მინდა მოვიდა. ზუსტად 15 წუთში მთელი ქორწილი თუ რაღაცა კორპორატიული გავწერეთ და თვითონ მითხრა, რომ აუ ბიჭო, ასეო, არასოდესო, არაფერი არ გამწერეო. ხო, წვირე მიჭirdებაო, ნუ წამყვანს იქ უნდა სხვანაირად უნდა უთხრაო, ეხა შენ რო იტყვი რაღაც სადღეგრძელოს, ან შენ რო იტყვი რაღაცა სიტყვას, მე იმას მუსიკა უნდა მოყვესო და იმ მუსიკას ერთთან ჭirdება, უკვე შენ იმღერე ფაქტ და ასე შემდეგ და ასე. მე ვთქარი, მე ვარ ერთადერთი და განუ მეორე მე. All inclusive, მე ზუსტად inclusive. ბლაშა, მე უბრალოდ აი მინდა რომ აბა თორიოდის სიტყვით ამ თემასთან დაკავშირებით ვერისაუბრებ, მაგრამ რასაც მოვახერხებთ, აი ეს ვარსკვლავები, ეს მსახიობები, ვისთან ერთადაც საერთაშორისო დონის ვარსკვლავები, ვისთან ერთადაც შენ მოგიწია ზოგადად საუბარი, მუშაობა. რომ მითხრა, ვინ არის ეს? ეს იყო 2013 2014 წლები, ანუ 2000. ეგ არის ხო, საოცარი. სხვადასხვა ზამ სტუდიაში დამყოფები, აი იქ ფორტუნაში დამყოფები არიან, ეს არის მეთიუ მაკფედენი, ეს არის მაიანა, კი ბატონო, მაიანა ბურინგი, ეს არის ნოამ ტეილორი, რომელიც ბრედ პიტ იმასთან ტომ კრუსთან ერთად მონაწილეობდა ვანილის ცაში და არაჩვეულებრივი ხალხი, სხვადასხვა მაიანა ბურინგი და მეთიუ მაკფედენი ჩემთან სახლში არიან დამყოფები, ჩემი საძმა კაცოხი, არა ხინკალზე, არა ხინკალზე ცალკე ვიყავი. გაგიჟდა ჯერ ხორ ხინკალი შეჭამა მარტო. გაგიჟდა აურა მაგარიაო თქვა და მე შემწვარი რომ შეჭამა სულ გადაირია. აურა მაგარიაო თქვა. ხო, და ძალიან მაგარი состаვი იყო. აი ძალიან მაგარი состаვი, პროექტს ერქვა მოგზაურობა ყარ Welcome to Karastan, ეს გამოგონილ ქვეყანაზეა, სხვადასხვა პროდიუსერი, გენერალური პროდიუსერი გახლავთ. ჩვენი კაჭარავა ვლადიმერი, ძალიან მაგარი კაცი, რომელიც სიტყვას რო იტყვის იმას აკეთებს. კასტი იყო ეკა ჟავანაძის და ძალიან მაგარი დრო ვატარეთ. უზარმაზარი ქალაქი იყო აშენებული კასპში და იყო გარე გადაღებები სულ. ეს მეთიუ მაკფედენი ძალიან ძალიან დაუმეგობრდით და სულ ჰქონდა საუბარი იქ როგორია, აქ როგორია, აქ მოგწონს, არ მოგწონს. აი ამ სტარებთან, მაიანა ბურინგი სხვათაშორის საგას ვამპირების, კი ვამპირების ერთ-ერთი მონაწილე იყო და ნუ კარო ძალიან მაგარი ხალხი იყვნენ, ძალიან მაგარი ხალხი. აქ რომ მოვიყვანე სხვათაშორის ნატა ხარაშვილმა მთხოვა, რომ იქ გეხვეწები ერთი საათი. მე გთხოვე. ა შენ გთხოვე? მაპატი გიგაბოდიში. ხო, შენ მთხოვე და მერე გვიან ღამით რო ვაცილებდით, უკვე ვაცილებდით, ნატა იყო ხარაშვილი ეთერში და მე ვთქარი იქნებ მიმართოთ მეთიუსაც, ნოასაც და აუცილებლად მიმართოთ მაიანასაც, რომ მადლობა რო ჩამობრძანდით და რომ იმხელა გაშანშალებული ამბობ და მანქანაში სამივე მეჯდა ტირილით გასხმებ და აი მე ძალიან დიდი მადლობა ლაშა და აი ესე ემოციურად დატვირთულები წავიდნენ აქედან. რაც ყველაზე მთავარია, პროექტი გამოვიდა, რომელიც 2014 წელს, ბრიტანული პროექტი იყო ეს, 2014 წელს ბრიტანეთის წლის კომედია გახდა. და ძალიან მაგარი ფილმია, არაჩვეულებრივი. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ YouTube-ზე არ დევს, იმიტომ რომ დაცულია მთლიანად და კინოთეატრებშიც იყო ჩვენთან. ესმის. აი ეს პროექტია, რომელიცაც ვამაყობ ძალიან. ეხლა 2021 წლის გიგა. თორე გუშინ დელამბავს გავიხსენ. 2021 წლის დეკემბერში პრაღაში რის გადაღებაზეც ვიყავი. იმ პროექტზე საუბარი არ შემიძლია, თორე ისეთ სახელებს და გვარებს გეტყვით, რომ ძალიან ისეთი. მაგრამ ალბათ გვექნება შემდგომ 23 წლის დასაწყისში. გავიგოთ. კი ბატონო. დააზიარდა საუბარზე. ერთ-ერთი ბლოკბასტერი. კი ბატონო, მესმის. ლაშა, იყო შენ ცხოვრებაში რაღაც გარკვეული პერიოდი, აი ხო ეს ბოლო პერიოდს, როდესაც გულისხმობ
პატარა დეპრესია გქონდა იმასთან დაკავშირებით, რომ ხმის დაკარგვას გულისხმობ. რასაც გაიკეთე ოპერაცია და მე რო ვკითხულობდი ერთ-ერთ ინტერვიუში, მეუღლე დაგიდგა ძალიან გვერდჭედა აი შენს მოწყედან სახეს, აი რამდენიმე კვირის განმავლობაში რომ უყურებდა ეხლა მომღერლისთვის როგორი თემა არის, როდესაც ძალიან ძნელია დიგა. კარგავ რა მოხდება, როგორი იქნება აი ამ თემასთან დაკავშირებით მინდა რომ მოიოდეს ეხეთ. ნახე, ზუსტად 2 წლის უკან რაღაცა დაიწყო პატარა პრობლემები ხმასთან დაკავშირებით. იყო ეგრეთ წოდებული არშეკვრა. ქართულად ვამბობ, რუსულად სხვანაირად არის. არშეკვრა ხმის, ანუ ბგერები შუა, ხო, შუა რეგისტრში ბგერა არ მოდიოდა, მოყვებოდა ხრინწი. ეს ძალიან ცუდია მომღერლისთვის. ნუ ეს არის ძალიან დიდი დატვირთვის შედეგად. დაემთხვა პანდემია და რომ მივედით, მითხრეს რომ კისტა გაქვს იოგაზე. ერთ-ერთზე 2 მმ-იანი კისტა იყო. რა ვქნათ, როგორ უნდა ავთალოთო, მითხრეს. ერთ-ერთი ოტორინოლარინგოლოგთან მიყავით და მან მითხრა, რომ უნდა ავთალოთო. ნუ მეორესთან მივედით, მეორე მითხრა და მე ოპერის მომღერალმა თამას საგინაძემ არაჩვეულებრივი პიროვნებაა, ჩემი მეგობარია, მითხრა, რომ მეც გაკეთებული მაქვს ეს და მივიდეთ. ეს ყველაფერი ხდება ერთი კვირის განმავლობაში. წარმოიდგინე, ერთი კვირის განმავლობაში ეს მეტრა 94-იანი კაცი, ულიმიტო, ხო, მოზვინული. ხო, ორი კვირის განმავლობაში ყამე, ნუ გამოვდივარ გარეთ აივანზე და ტირი. ოღონ მართლა ვტირი, მე ძალიან ემოციური ადამიანი. ხო, წარმოიდგინე, ხო, მეუნებიან, რომ ტემბრი შეიცვლება, მთელი ჩემი პროფესია ტემბრზე აწყობილი. ამდენი აგურები მაგ დაალაგებული და უცებ უნდა ჩაიყაროს ყველაფერი წყალში. დაინგრეს ეს უზარმაზარი შენობა, რომელსაც მთელი ცხოვრება ვაშენებ, რომელსაც ხელოვნება ქვია. გაკეთება ოპერაციის მოხდა არაჩვეულებრივ პიროვნებასთან, ფანტასტიკური პროფესიონალია ის კაცი ჩხეიძე და რა ვიცი, მადლიერი ვარ დღესაც ბატონი ზურა ჩხეიძის. მითხრა რომ სამ კვირაში მაქსიმუმ ერთ თვეში, ну, სრულად აღდგება ორ თვეში. აჰა. ამ ორი თვის განმავლობაში არიცი რა მემართებოდა. აი არ ვიცი, ну, დეჩენ ხო. ფაქტიურად ჩემ კარიერას არიცი რა ბედი ეწევა. კი, მეუღლე, ну, რა თქმა უნდა, გვერდში მედგა. არაჩაულებრივი ბელა, რომელსაც მოვიკითხავთ პირდაპირ. ბატონო, ნამდვილად მოვიკითხავთ. დედა ჩემი ჩემთან ერთად ტიროდა, ეს იყო ბავშვები, ну, мама ну гешиния და мамიკო არა უშავს. ძმაკაცები მირეკავდნენ, რომ ეს არ არის პრობლემა, კაცო თუ არა და ბიზნესი გვაქვს აგერ და ბიზნესში შემოხვალ. და ასე შემდეგ დაჟე იყო რამოდენიმე მეგობარი, რომელმაც აი ამ დროს მიმატოვა. ოღონ მართლა მიმატოვა. ოპერაციის დღეს მიმატოვეს. რამოდენიმე მეგობარი, მაგრამ ზღვა მეგობრებისა გვერდში დამიდგა, იქ იყვნენ. ყველა იყო მოსული. ეხლა ძალიან ისეთ გამომივიდა მიმატოვაზე. არა, კოლეგები თუ იყვნენ მათ შორის? როგორ არა, რას ამბობ? ყველა აბსოლუტურად მეგობრულად. ვინც მიგატოვა კოლეგები? არა, ეს ის ხალხია, რომლებიც ალბათ არც უნდა ყოფილიყვნენ ჩემს გვერდში. ეს თვითო ოროლა ადამიანზე მაქვს ალბათ. ეს ეხლა ისე თქვი, სიტყვის მასალად. ძალიან დიდი ბოტიში, ვიღაცა მართლაც იყო ბოღმა ჩაიდო გულში. ხო, გადაიარა ამან ზუსტად ერთ თვეში ერთ-ერთი სიმღერა სახლში ვიმღერე. თქვენ უნდა გენახათ ჩემი მეუღლის ცრემლები, ჩემი ცრემლები, ბავშვები ტიროდნენ და დედამიწა ტიროდა სიხარულისგან. მე დავბრუნდი. ხო, მე პატარა მაია ასათიანი გავიჩიტე, უცებ ხუჩაბათამდე რაღაცა. აი ძალიან მაგარი შეგრძნება იყო, რომ ვაიმე, ღმერთო მადლობა, რომ მეორე შანსი მომეც. იმის მერეა, აი ოდნავი რაღაცა პატარა ხარვეზი. არ შეკრა როარი და ეგრევე მემართება, რომ აიმე რა, როგორ რანა ჩუმაც სიჩუმე, სიწნარე და ყველაზე მეტად ხმას ჭირდება სიჩუმე, სიწნარე და გონება და შვიდებული, რაც გონება დამშვიდებული, ხა გურული ვარ მე და ულიმიტობით არ გამოდის. ლაშა, შენ ცხოვრებაში ასევე გამოჩნდა რადიო. არ დაიდარდო, რომელიც მესამე ოჯახი არის ალბათ. კი ბატონო. ეს არის ჩემთვის თეატრის შემდეგ, თეატრში 20 წელიწადია ვარ უკვე. ნახე, ამ ტალღაში აქვს
მაგიური ძალა. მართლა. რამდენჯერ მე ვიქნებ რომ ჰოლდინგს აქვს მაგიური ძალა. მოდი დავიწყოთ ტალღიდან ჯერ და მე გადავალ ჰოლდინგს. კი ბატონო. ტალღას აქვს მაგიური ძალა. მიზიდოს ადამიანები, რომლებიც თუნდაც არ უსმენენ ამ ტალღას. აი აბსოლუტურად სრული პასუხისგებლობით ვლაპარაკობ, მიზიდოს ადამიანები, რომლებიც არ უსმენენ ამ ტალღას. ეს ვრცელდება ჰოლდინგზეც. ფორტუნა პლუსზეც ვრცელდება, იმიტომ რომ ფორტუნა პლუს უმაგრესი состаვი ყავს და ამ состаვზე აგებულია მთლიანად მისი მოღვაწეობა. ფორტუნაზე ზედმეტია საუბარი, იმიტომ რომ საოცარი состаვი ამასაც. ესე იგი მიზრა ნიკნეიმებით რო ვილაპარაკო. ავტორადიო და მთლიანად ჰოლდინგი, რომელიც დაკომპლექტებულია ჰაი კლასის პროფესიონალებით, რომელსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მათგანს. მე ჩვენ დაბადების დღესაც ვთქვი პირველში დამლაგემ, ანუ დიასახლისიდან დაწყებული თამარ ჩიგოგიძემდე დამთავრებული, იმიტომ რომ ამ ჰოლდინგში მხოლოდ და მხოლოდ ერთი სიტყვა უნდა ფიგურირებდეს. ეს არ არის ჰოლდინგი, ეს არის ოჯახი. ერთი უზარმაზარი ოჯახი, რომელიც მართლა სიცოცხლის ელექსი. ოღონდ ჩემი რადიო არ დაიდარდოს თამადობით. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ზუსტად ორი დღის წინ რადიო არ დაიდარდო, გაახდა 18 წლის და არაერთხელ მიულოცე ჩემს ეთერში, ბუნებრივია, ჩემს უსაყვარლეს რადიოს იუბილე და კიდევ ერთხელ შენთან ერთად ახლა ამ ეტაპზე ვისარგებლებ შემთხვევით და მიულოცავ არ დაიდარდოს დაბადების დღეს. 18 წელი უკვე არ არის პატარა ასაკი და ხო ახლა ცუდი სიტყვების თქმა შეიძლება ჩვენთვის რა. პლუს 18. პლუს 18 იგი გადაგუში წინდელება ხორ გაგიხსენო. არა. არა. იკოს. დაფიქრდი. ნანო, დასასრულისკენ მივდი მართლაშა და მე მინდა როგორც мама, ასევე კითხულობდი ერთ-ერთ ინტერვიუს, რომ ხარ ცოტა მკაცრი мама. მომთხოვნი. ხო, მომთხოვნი, აბსოლუტურად გეთანხმები. მე ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე, მე ვარ ტირანი мама. ოღონ ტირანი სხვადასხვა ძალიან კარგი ადამიანი იყო და მე ძალიან ცუდი ისინი ქონდა, რა ქვია, გამოხმაურებები. და რატო ვარ ტირანი? თუკი мама ლაშას შეუძლია თქვას ყოველ მეორე დღეს ან ყოველ დღე რა გაგიხარდებათ, რა გინდათ, შესაბამისად იქედან უნდა იყოს რომ ცხრიანი არ უნდა მოიტანო სახლში. ხდები? ამის ანუ ამის კომპენსირება ამით კი არ ხდება. უბრალოდ მე თუ ვაკეთებ ჩემს საქმეს და მე თუ ვაკეთებ ამას სიყვარულით და ამას ჩემი შვილი ხედავს, საქმითაც უნდა და ამინტვიჩოს იგივე. აბსოლუტურად მაქსიმალისტი ვარ ყველაფერში, აბსოლუტურად. ეს რაც შეეხება მამობის მამასთან მიმართებაში, ბავშვებთან მიმართებაში, მაგრამ ერთი შემიძლია თამამად თქვა, არ არსებობს ჩემთვის და მე ვფიქრობ მამაკაცისთვის სტატუსი უფრო ძლიერი და უფრო მაგარი და უფრო აი რო кайფობ ამითი, ვიდრე мама, ვიდრე მამის სტატუსია. ეს შენს გეხება სხვათა შორის. მის. დიახ, თუ გესმის საქმით უნდა დაამტკიცო. ხო, ამიტომაც ამაზე დიდი სტატუსი ჩემს ცხოვრებაში არ არსებობს. ზუსტად ამიტომ არის რომ ხო ისა აი ყოველ წამს ჩემ შვილს ახლა ერეკლეს ბატონები აქვს. აკედანაც მოვიკითხავ. მოვიკითხავ და გამოჭავთელებას ვუსურებ. მამიკო, როგორი ბატონებიც დაბრძანდნენ, ისე ლამაზად უნდა აბრძანდნენ და მერე წაბრძანდნენ თავის დროზე, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ჩემს ხაზს, რა ხაზსაც მე იმას ვიხსენ, შენ არ წამოვიდა ეს კითხვა. დღეს მე და მაშიკო ვთამაშობთ ერთად სპექტაკლს მუსიკის ანგარიშში. როგორ არის მინდოდა რომ დამესვა, იმიტომ რომ დოის ფათაშორის მადლობას უხდიდი ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ მაშოს მისცა შესაძლებლობა რომ სპექტაკლში მიიღო მონაწილეობა. იქიდან გამომდინარე რომ ის მოწყდა პლანშეც, ის დიდი დოზით და დიდი დროის განმავლობაში აღარ არის თამაშებში ჩართული და მობილური არ უკავია მას დიდი რაოდენობით და შენ მადლობაც თქვი ამასთან დაკავშირებით. როგორი მომზადებული მოსულ ხარ გიგა. ხო, ეს ჩემი დამსახურება არ არის, იმიტომ რომ მე არ მითხოვია მისთვის რომ მართა დაეკავებინა, თვითონ გადაწყვიტა ეს, იმიტომ რომ ჩვენი მსახიობების ბავშვები არიან უმეტესობა, ზოგიერთი რა თქმა უნდა, ზოგიერთი რანინას ბავშვები არიან და ძალიან მაგარია, როდესაც მართა ემზადება წინადღით, რომ ითამაშოს. სულ ხდება ყველაფერი ხო ალბათ და არის მობილიზებული თავიდან ბოლომდე. რამდენი ვიდეოები, მაგრამ ლამაზი ვარ, ესე კარგია? რომ მოვალ იქ ძალიან არ მომარტყა რა გეხვეწები.
ტივი, იქ არის ერთი სცენა, როცა ციგნს თეძოზე ვარტყავდა, ნუ ვეუნები რომ დადექი რიგში და იქ ბავშვები რაღაცა ფონტრაპიძანის ტიპი, მკაცრი ტიპია ბავშვებთან. და ეს ჩემთვის ბედნიერებაა, რომ ერთ სპექტაკლში ვთამაშობთ. მე სპექტაკლის მე ყოველთვის ვტირი ხოლმე მაიასათიანი სამბარში. ხო და ეს რა ვიცი, ბედნიერი ვარ. ამ სტატუსით ბედნიერი ვარ. სტატუს ბედნიერი ვარ და პლუს ამას ბედნიერი ვარ იმით, რომ მართამ გადაწყვიტა ამ სფეროს, რომ დაეწაფოს ფაქტიურად. და უფრო ახლოს გაეწყოს. აბა უფრო ახლოს გაგზავნა, მაგრამ მე ძალიან არ მინდა ამ სფეროში რო იყოს. რო აკეთებს ამ სფეროში უკვე კარგ ნაბიჯებს, ამითი ვარ ბედნიერი ნამდვილად. შენიერი ლაშა დასასრულისკენ მივდივართ და სამომავლო გეგმებზეც რომ გითხრა, როგორც სიმღერის თვალსაზრისით, ასევე თეატრის სამსახიობო კარიერის კუთხით, რა სიახლეები გაქვს. ნახე, ეხლა ალბომი დავასრულეთ, სამსონ დიასამიძის ალბომი, რომელშიაც რამოდენიმე სიმღერაა ძალიან ლამაზი, არის სიყვარულზე მაგალითად ერთ-ერთია, როგორ მენატრება, ესეთი ულამაზესი სიმღერა, რომელიც ელოდება ტელეპრემიერას და ეს აუცილებლად იქნება რომელიმე არხზე. აუცილებლად, იმიტომ რომ ვინახავ ამას, აი ეს ოქროს ფონდივით, ჩემი ოქროს ფონდივით ერთ-ერთ ძალიან ლამაზი სიმღერაა. პლუს ამას რამოდენიმე მიუზიკლი იგეგმება, რომელიც უკვე ფაქტიურად რეპეტიცია ჩაშვებულია. ეს მიუზიკლი უნდა დადგას დოიმ და ამაზე უკვე საუბარი არის, განაწილება ჯერ არ არის, მაგრამ პირდები ჩვენს მსმენელებსაც და მაყურებელსაც, რომ აბსოლუტურად შოკის მონგრელი მიუზიკლი იქნება, დარწმუნებული ვარ, როგორც ყველა ის მიუზიკლი, რომელიც დოიმ დადგა, სადაც ჩვენ მონაწილეობდით. პლუს ამას რამოდენიმე კიდე ახალი სიმღერა მაქვს, რომელიც ჯერ რადიოეთერებში არ შესულა. პლუს ამას ჩემი გადაცემა მაქვს, რომელსაც ქვია საღამოს რადიო შოუ ლაშა რამიშვილთან ერთად. გიგა, როიცოდე, გვერდზე ვარ და უფრო მეტი მსმენელი მყავს. მადლობა გიგა, მეც მიყვარხარ. ასე და საპოცა ინტერესო სტუმრებით და კონტაქტებით. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი ახლა ორ შაბათს გია დავითიანი, სამ შაბათს ნინო ჩხეიძე, უბრალოდ შემდეგ ორ შაბათს ნინო ჩხეიძე, იმის შემდეგ ორ შაბათს ქეთი ფარესაშვილი, იმის შემდეგ ორ შაბათს მთელი თვე დაგეგმილი. აბა რა, ჩემო ძვირფას, შენ რო გეხარ აქ და ეს მეტერეთად ულიმიტო კაცი ლაშა რამიშვილი იქნება. მარტო ესე კი არა, შეგინა ცოლი ჩვენ, ყველაფერი ერთი თვით ადრე. და პლუს ამას რამოდენიმე სერიალთან მქონდა საუბარი, მართლა მქონდა, აი ტელეფონშიც მაგ გადაღებული პრობები, გაგზავნილი გვაქვს ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, რომელზედაც უარი ვთქვი იმის გამო, რომ ძალიან დაძაბული სიტუაციაა ორ ქვეყანას შორის. ახლა ჩემი ქვეყნის სათქმელი ფაქტურად უნდა ვთქვა, მე არ წასვლით აი ამ უზარმაზარ პროექტში. სხვადასხვა ზუსტად ორი დღის წინ დამირეკა კასტინგ მენეჯერმა და მითხრა, ამ პროექტზე ორნი ხართ უკვე ქართველები და შენ რას ფიქრობ, რომ დაგამტკიცონ წახვალ? და მითხარი, არა, იმის გამო რომ ჯერ მოგვარდეს ეს კონფლიქტური სიტუაცია უკრაინასა და ჩვენს მეზობელ ქვეყანას შორის და მე ვილაპარაკოთ ამ პროექტთან დაკავშირებით. სხვადასხვა იყო ერთ-ერთი, რამდენი სხვადასხვა თქვი, იყო ერთი პროექტი, რომელშიაც მე საქართველოს პრეზიდენტი უნდა მეთამაშა და გადაღების დღე ჩავშალე, რომელშიაც ფაქტიურად, ან პროექტში უნდა ამეღო სადღაც 10-15000 დოლარი 10 დღის განმავლობაში. უარი ვთქვი, წამოვედი, უნდა მეთამაშა საქართველოს პრეზიდენტი ოღონდ სხვა ქვეყანაში და უნდა მეძაგებინა ის. ეს არ გავაკეთე. ესეც გარკვეულწილად იმ პრინციპების გამო, რომ მე ჩემი ოჯახის წევრს, სხვა ოჯახში წევრს, სხვა ოჯახში არ მივასხავ ლაფს. ეს არის და გორის ციხე. დანარჩენი კიდე დანარჩენს მე ეტაპობრივად აუცილებლად ჩვენ. აუცილებლად. ლაშა, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ფიქრობ, რომ ამ ერთი საათის განმავლობაში მაინც მოვახერხეთ ყველაფერზე გვესაუბრა, მაგრამ ნაწილობრივ პატარ-პატარა დოზით, მაგრამ გვექნება კიდევ შესაძლებლობა იმისა, რომ არაერთხელ მიგიწვიო გადაცემაში იმ ფართო მასშტაბიან პროექტებში, სადაც მიიღებ მომავალში მონაწილეობას და გისურვებ ბუნებრივია, როგორც მსახიობს, ბევრ საინტერესო როლს, ბევრ საინტერესო ადამიანებთან ერთად თამარს, მსუფლიო დონის ვარსკვლავებთან ერთად და რომელიც ნაწილობრივ განახორციელებ, მაგრამ წინ კიდევ ჯერ ახალგაზრდა ხარ და ბევრი ალბათ კარგი და მაგარი როლი გელის. წარმატებები მუსიკალური თვალსაზრისით და ველოდებით შენგან ძალიან და ერთს გეტყვი, ძალიან მაგარი კაცი ხარ, არაჩვეულებრივი რადიო წამყვანი ხარ, მეცაც გეტყვი, მარტო რადიო წამყვანი არა ხარ, შენ ხარ შოუმენი, რომელსაც არ ესწავლება სად რა საქმე როგორ უნდა გააკეთოს, ამიტომაც ზუსტად ვიცი
ამ რასაც ვამბობ, ჰაი კლასის პროფესიონალი ხარ შენი საქმის და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ეს ძალიან დიდი დამსახურებაა შენი ოჯახის, რეზო კაკულიასი, მაგრამ ლომის წილი გიგაბატკოაშვილის. ძალიან დიდი მადლობა ესეთი სიტყვებისთვის, ესეთი პოზიტიური ემოციებით და მუხტით ვასრულებთ გადაცემა ვიზიტორს. ლაშა რამიშვილი იყო ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. მომდევნო საათში უკვე შევხვდებით ერთმანეთს დროებით.